ხელისუფლება ერთი მხრივ საპოლიციო ძალებს იყენებს, მეორე მხრივ ვითარების გამწვავების შემდეგ ჰესის მოწინააღმდეგეებს დიალოგს თავაზობს. ამ დრომდე მთავრობამ და ინვესტორმა მოსახლეობასთან საერთო ენა ვერ გამონახა. საუბარი სულ უფრო ჭირს, კომპრომისის რესურსი არ ჩანს. მოვლენებს ყურადღებით აკვირდება მესამე სექტორიც, რომელიც ხელისუფლებას მიუთითებს, რომ მოქალაქეების კონსტიტუციურ უფლებებს არღვევს. ულტიმატუმები ჩვენთვის რა თქმა უნდა მიუღებელია. რიონის ხეობაში მიმდინარე ხმაურიან პროცესებს ეკონომიკის მინისტრი კახეთის ნუშის ბაღებიდან გამოხმაურა. ნათია თურნავამ დუმილი ვითარების გამწვავებიდან მესამე დღეს დაარღვია და პროტესტის მონაწილეები მოლაპარაკებების მაგიდასთან დაპატიჟა. მინისტრი მათ არწმუნებს, რომ საპროტესტო ბანაკი მათსავე საკეთილ დღეოდ დაუშალეს. ჩვენ მზად ვართ შეხვედრისთვის კვლავაც ნებისმიერ დაინტერესებულ პირთან, მაგრამ ეს არ უნდა იყოს შეხვედრისთვის, ეს უნდა იყოს შეხვედრა იმისთვის, რომ ერთად მართლაც ვიმსჯელოთ, თუ რა კითხვები დარჩათ მათ კიდე. სამწუხარო შემთხვევა მოხდა, როდესაც კარვებიდან გამოსული ადამიანი რიონისკენ გაემართა და გაუჩინარდა და დღესაც მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები. ამიტომ სრულიად ლოგიკურია ეს გადაწყვეტილება, რომ ისევ აქციის მონაწილეების უსაფრთხოებიდან გამომდინარე მათ სწოვეს გადაინაცვლონ სხვაგან. უფლებადამცველებისთვის კი ცხადია, რომ მთავრობამ დიალოგი თავად დაასრულა და რეპრესიების გზა აირჩია. არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც პროტესტის აქტიური მონაწილეები არიან, ხელისუფლებას პირდაპირ უთითებენ, რომ ის საკუთარი მოქალაქების წინააღმდეგ კანონს არღვევს. დღეს მთავრობა საგანგებოდ მიმართეს პროტესტის მონაწილეებთან ლაპარაკის მეთოდები შეცვალოს. სახელმწიფო, რომელმაც ფაქტობრივად დახურა დიალოგის ფორმატი რიონის ხეობის მოსახლეობასთან, ერთადერთი ფორმით და სახით გვევლინება რიონის ხეობაში, ეს არის საპოლიციო რეპრესიული ძალა და ფორმა, ეს არის ერთადერთი როლი, რომელიც დღეს ჩვენს ხელისუფლებას აქვს. ვთქვით, რომ აი ეს ჩარევები, რომლებსაც ხელისუფლება ახორციელებს, ეს ყველაფერი მიმართული იყო სწორედაც იქეთკენ, რომ უბრალოდ ეს ადამიანები იქ არ ყოფილიყვნენ და სამუშაოები ხელისუფლებისთვის მისაღებ ფორმაში გაგრძელებულიყო. თუ რიონის ადიდება პრობლემა იყო და თუ ის ვიღაცა საფრთხეს უქნა, მაშინ დავსვათ, მოდი შეკითხვა, მუშებს არ უქნიდა საფრთხეს, რომელიც იქ სამუშაოებს აგრძელებენ? მესამე სექტორში ამბობენ იმასაც, რომ ხელისუფლებას პროტესტის მონაწილეთა დისკრედიტაცია აქვს გადაწყვეტილი. ის არ ერიდება არც რიონში გაუჩინარებული მოქალაქის შემთხვევით სპეკულირებას, რომელიც დღემდე ბურუსითაა ამოცული. უფლებადამცველებისთვის ცხადია, რომ ხელისუფლებას გადაწყვეტილებები უკვე მიღებული აქვს და სხვა კომპრომისული მცდელობები უბრალოდ ფორმალობაა. ეს პროცესი დიდი ხანია გაცდა ნამახვანი კარგია თუ ცუდიას კონტექსტს. ნამახვანის აშენება გვინდა თუ არ გვინდა კონტექსტს. ჩვენ გადავედით აბსოლუტურად სხვა რეალობაში, გადადვიყვანეთ, ანუ თავრობამ გადაიყვანა მთლიანად ეს პროცესი აბსოლუტურად სხვა რეალობაში. აქ საქმე გვაქვს ძალის სახელმწიფოს მხრიდან ძალისმიერი მეთოდების დემონსტრირებასთან. რიონის ხეობაში მიმდინარე პროცესების გამო მთავრობას აკისრებენ პასუხისმგებლობას პოლიტიკური ოპონენტები. მიუხედავად იმისა, ვინ ეთანხმება თუ არ ეთანხმება გიგანტური ჰესის აშენებას ხეობაში, ოპოზიციაში თანხმდებიან, რომ ხელისუფლებამ პროცესი თავიდანვე არასწორად წარმართა და შეცდომას შეცდომაზე უშვებს. დარღვეული უფლებების გამო პროკურატურას მიმართან დღეს პარტია ლელოპა. თუ პროკურატურა არ დაიწყებს გამოძიებას, ეს იქნება მათი მხრიდან დანაშაულში თანამონაწილეობა რეპრესიული ანტიკონსტიტუციური მოქმედებებით. ხელისუფლებას ყოველშვის ახალისებს სწორედაც რომ რადიკალურ და ქსენოფობიური განწყობილების ნაწილის პოზიციებს და მიიღებს უარეს შედეგს. ეს გასაგებია ხარ, რომ ამას აკეთებენ იმისათვის, რომ ეს ხალხი რაღაცნაირად იქიდან გამოდევნონ, არ მიცენ პროტესტის საშუალება, რომ მერე შეასრულონ რაღაცის პროექტი, რომლის ვალდებულებაც აიღეს კონკრეტული ინვესტორის წინაშე. ამ ადამიანებს პრინციპულად არწმევენ პროტესტის უფლებას, რომლებიც არიან თვითორგანიზებულები, რომლებიც იბრძვიან სამართლიანი მოთხოვნებით. მოლაპარაკებების მაგიდასთან დაპატიჟა დღეს პროტესტის მონაწილეები ღია ეთერებით კომპანია ენკას დირექტორმაც. გამოვიდნენ ჩვენთან ხაზზე, ერთად დაუცხდნენ სპეციალისტების ჩართულობით, რგვალ მაგიდას იქნება თუ ოთხკუთხედს და დავიწყოთ ამ საკითხებზე მუშაობა. როდესაც ეკოლოგები საუბრობენ ხოლმე ენერგოუსაფრთხოებაზე, მოდი ძველ ქართულ ასე ვთქვათ გამოთქმას დავიშველიებ და ვიტყვირო, პური მეპურემ უნდა აწყოს. ჯერ უცნობია, შეძლებენ თუ არა მთავრობის, ინვესტორი კომპანიის და პროტესტის მონაწილეთა წარმომადგენლები ერთ მაგიდასთან დასხდომას. მანამდე რიონის ხეობაში პოლიციის პრეზიდენტო მობილიზაციის ფონზე ვითარება დაძაბულია. რაიმე გვიშლის საკუთარ მიწაზე გადაახილება. სახალხო და ამ
გამომცველი მიმართავს საქართველოს მთავრობას, რომ უმოკლეს ვადებში უნდა მოხდეს დიალოგის ფორმატის შეთავაზება და კონკრეტული დროის დასახელება პროტესტის მონაწილეებისთვის, რათა ვითარება განიმუხტოს რიონის ხეობაში. ომბუდსმენი უთითებს მთავრობას, რომ დაუშვებელია ძალისმიერი ენით ლაპარაკი აქციის მონაწილეებთან, რადგან ამას, რასაც ახლა აკეთებს დღეს ხელისუფლება, კიდევ უფრო ჩიხში შეყავს პროცესები.